საპატრიოტო ალიანსის ლიდერი ირმა ინაშვილია ჩვენი გადაცემის სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა ირმა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მაშას თემა დაიხურა, პროკურატურამ წერტილი დასვა, გამოძიებამ პასუხი თქვა, საგარეჯოს არჩევნები არ გაყალბებულა. თქვენი მოლოდინი არ გამართლდა, რა სიტყვით? Ჩემი მოლოდინი გამართლდა, სხვათა შორის მე ვარაუდობდი, რომ პროკურატურა ამ წნეხს ვერ გაუძლებდა სამწუხაროდ ისეთი რეალობაა შექმნილი ჩვენს ქვეყანაში და ქვეყნის გარეთაც, რომ ამ რეალობით, ამ ძიმე რეალობით ისევ თავდაცვის მინისტრმა ისარგებლა. როდესაც გავრცელდა პირადი ცხოვრების სამსახველი კადრები, ამან პირველ რიგში თავდაცვის მინისტრზე დაასხა წყალი, იმიტომ რომ საჭიროება გაიზარდა თავდაცვის მინისტრის ხელისუფლების შიგნით. მოგეხსენებათ ამ კადრების გავრცელებამ უზომო დააზიანა საქართველოს ხელისუფლების იმიჯი დასავლეთში, ვაშინგტონში, სტრასბურგში, ბრიუსელში, სადაც ძალიან მძიმე ვითარება ამ დღეებში, და თინახი და შელი კვლავ იქცა ხელისუფლების შიგნით ბიძინა ივანიშვილთან იმ პერსონად, რომელმაც დააყენა არჩევანის წინაშე მორიგჯერ. ეს არის შანტაჟის პოლიტიკა, ეს არის ინტრიგების პოლიტიკა, რაც ასე კარგად ახასიათებს რესპუბლიკურ პარტიას და რაში მდგომარეობს ამ არჩევანის არსი. ჩვენ ვართ ანუ რესპუბლიკელები და პირადად მე თავდაცვის მინისტრი თინახი და შელის განმარტებით, ის ძალა, რომელიც აი დასავლეთში დაგილაგებთ თქვენ ხელისუფლებას, ამ ძიმე ვითარებას, შევეცდებით იმიჯის კორექციას, ჩვენ გვაქვს ეს კონტაქტები და რეალურად თინახი და შელს ჩააბარა ამ ხელისუფლებამ სწორედ პიარი დასავლეთში და ამითი ივაჭრა თავდაცვის მინისტრმა ივანიშვილთან და ხელისუფლებასთან ზოგადად და პარალელურად მოთხოვა გამოძიების დახურვა მასთან მიმართებაში და პროკურატურამ გამოძიება დახურა. ვინ თქვა, რომ არ არსებობს ღია კითხვები და როდესაც ჩემი წინა გამომსვლელი აცხადებს, რომ თურმე არ ყოფილა არანაირი დარღვევა, სპეცუბანი საერთოდ არ უნდა შექმნილიყო. ამოიღონ კანონი, მუხლი, პუნქტი, რომლის თანახმადაც თავდაცვის მინისტრს ჰქონდა უფლება შეექმნა სპეცუბანი მუხროვანში, შუალედური არჩევნების ფარგლებში. მე ამას უსვამ ხაზს, იმიტომ რომ შუალედური არჩევნები კიდევ ერთხელ განმარტავ, ეს იყო 2012 წლის არჩევნების გაგრძელება და ყველაზე მთავარი რამ დაირღვა, სულ რომ არაფერი გამოიძიოს და გამოეძიებინა პროკურატურას, კონსტიტუციას გადაუარეს რესპუბლიკელებმა. ირმა, თქვენი არგუმენტები საგარეჯოს არჩევნებზე ბევრჯერ მოვისმინეთ. ეხლა მე მაინტერესებს, თქვენ ფიქრობთ, რომ თინახი და შელის გავლენის ქვეშ მოექცა მთავარი პროკურატურა და მაშინ, როცა ნახევარი ლამის მრეწველთა პარტია და თანაკოალიციელებივე მას ადანაშაულებდნენ არჩევნების გაყალბებაში, თინახი და შელს გაუგორა პროკურატურამ? ასე ფიქრობთ თქვენ? იცით რაშია საქმე, დავასრულებ მოკლედ. ანუ ერთ ჯარის კაც, ერთ მოქალაქეს ორჯერ მიაცემინეს ხმა ერთი და იგივე არჩევნების ფარგლებში. აი ეს არის კონსტიტუციის დარღვევა. ეხლა რაც შეეხება თინახი და შელის გავლენის ქვეშ მოქცევას, დიახ, მორიგჯერ თინახი და შელმა ის შანტაჟა ბიძინა ივანიშვილთანაც და ხელისუფლებასთანაც, რომელსაც უყენებდა პირდაპირ არჩევანს, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ან მე, ან ეს გამოძიება, ან თქვენი დაზიანებული იმიჯი დასავლეთში, ან ეს გამოძიება. მით უმეტეს ვარშავის სამიტის წინ პედალირებს ყოველთვის ამით, რომ აი თავდაცვის მინისტრზე როგორ შეიძლებოდა საქმე ყოფილიყო აღძრული და როგორ შეიძლებოდა კითხვის ნიშნები ყოფილიყო მასთან დაკავშირებით, და დაიხურა ეს საქმე, დაიხურა. მაგრამ კითხვები ღია, ამ კითხვებზე უპასუხებს ჩვენი ჟურნალისტური გამოძიება, რომელმაც განსხვავებით პროკურატურისაგან მოწმეებიც ნახა, ფაქტებიც აისახება ამ ჟურნალისტურ გამოძიებაში, და რა თქმა უნდა, ეს გამოძიება საზოგადოებას გააცნობს, რა მოხდა რეალურად საგარეჯოში. და სულ ერთი თვის მანძილზე გაგრძელდა ეს გამოძიება სტახანოვური ტემპებით, აი რეკორდული ტემპებით წარიმართა. თუ ვინმეს გონია, რომ მე მაქვს პრეტენზია რიგით გამომძიებელთან, ან თუნდაც მთავარ პროკურორთან, ცდება, იცით, მე სულ სხვა კუთხით მინდა დავანახო საზოგადოებას ჩემი განწყობა. მე მობიერად ვარ განწყობილი ამ პროკურორების მიმართ, იმიტომ რომ ვიცი, რა დიდი წნეხის ქვეშ იყო მოქცეული პროკურატურა, ვიცი, რა ხდებოდა ქართული ოცნების კულუარებში და ხელისუფლების კულუარებში, როგორი შანტაჟი მიდიოდა რესპუბლიკური. რა შანტაჟი მითხარით, ირმა? პირდაპირ ვამბობ. თქვენ არ გახასიათებთ, ეხა მიკი მოკიბით საუბარი, აი მითხარით, რა შანტაჟი? ღიათ ლაპარაკობ. თინახი და შელი
აყენებდა ხელისუფლების არჩევანის წინაშე და ივანიშვილს, რომ ან დაიხურება ეს გამოძიება და დამთავრდება ლაპარაკი საგარეჯოზე, ან მე შეუერთდები ნაციონალური მოძრაობის იმ ლიდერებს, რომლებიც აზიანებენ თქვენ იმიჯს დასავლეთში, ანუ გავალთ კოალიციიდან, მოახდენთ აი ჩვენ სრულ იზოლაციას ხელისუფლებისაგან და ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ჩვენ დავიწყებთ დასავლეთში თქვენი იმიჯის საბოლოო დამარხვას. ეს თემა უკვე სახელმწიფოებრივი უსაფრთხოების საკითხებთან იყო კავშირში, ხელისუფლების გადარჩენასთან იყო საკითხში და კავშირში და ხელისუფლება რა არჩევანს გააკეთებდა. ივანიშვილი მოგეხსენება ძალიან, ივანიშვილისთვის იმდენად წონიანი არის რესპუბლიკური პარტია და იმდენად იგი ანგარიშს უწევს თავდაცვის მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს და მათ გუნდს, რომ პროკურატურას გააყალბებინეს არჩევნის შედეგები? ივანიშვილისთვის წონიანი კი არ არის რესპუბლიკური პარტია. ივანიშვილი ძალიან ფრთხილი კაცია საერთოდ, დამოკიდებულია სამწუხაროდ რესპუბლიკური პარტიის ლიდერებზე, რომლებიც არწმუნებენ, რომ მათ ალტერნატივა არ აქვთ დასავლეთში და მხოლოდ ეს ჯგუფია, რომელიც დასავლეთს ელაპარაკება, და ამ დარწმუნებაში, რა თქმა უნდა, ივანიშვილმა არჩევანი გააკეთა არა სიმართლის და ირმა ინაშვილის სასარგებლოდ, არამედ არჩევანი გააკეთა რესპუბლიკური პარტიის სასარგებლოდ და საქმეც დაიხურა. აი ეს არის მოკლედ მთელი ამ გამოძიების არსი. ირმა, ერთი კითხვა უნდა დაგისვათ, ვიდრე დაგემშვიდობებით. აი ჩვენ ახლა ბევრს საუბრობთ წინა ბლოკიც იყო პროკურატურის გამოძიებაზე, ელისაშვილ ბესელიას და მანა კობახიძის სკანდალზე. ახლა კიდევ პროკურატურის გამოძიებაზე, საგარეჯოზე. მე ერთი რამ მინდა დაგისვათ, კითხავ, თქვენ თუ გაქვთ პროკურატურის გამოძიებების იმედი? აი თუნდაც იმ ბოლო პერიოდის სკანდალზე, რაც უკავშირდება პირადი ცხოვრების კადრებით შანტაჟის გამოძიებას. ანუ თუ თქვენ ამბობთ, რომ ერთი თემა, მაგალითად თქვენი საგარეჯოს არჩევნები, როგორც თქვენ ამბობთ, პროკურატურამ გააყალბა გამოძიების შედეგები და დადო არასწორი პასუხი, ჩვენ რატო უნდა გჯეროდეს მაშინ, რომ პროკურატურა ამას გამოიწიეს? ერთი დაზუსტება, მე არ ვამბობ, რომ გააყალბა. მე ვამბობ, რომ არაფერი არ გააკეთა, საქმე გააჩერა პროკურატურამ, არ მიიყვანა ბოლომდე და არ გამოიძია. გაყალბება სულ სხვა თემა არის, საქმეს ისინი ვერ გააყალბებდნენ. მეორე, რაც შეეხება ჩემ დობას პროკურატურისადმი, მე არ მინდა დავაზიანო ეს ინსტიტუტი ჩემი განცხადებებიდან გამომდინარე. მე მინდა კიდევ მივცე შანსი ამ ინსტიტუტს, რომ მან გააგრძელოს დაწყებული საქმეები. ყოველთვის პროკურატურის დაწყებულ საქმეებს ხას უსვა, მე ამას აფერხებდა ქართული ოცნებიდან რესპუბლიკური პარტია და რესპუბლიკური პარტიის ლიდერები. იწყებდნენ გამოძიებას და აჩერებდნენ, იწყებდნენ, აჩერებდნენ. ეხლა თქვენ დამისვამთ კითხვას, რატომ? იმიტომ, რომ რესპუბლიკური პარტია იყო კოჰაბიტაციის ერთ-ერთი ლობისტი. რესპუბლიკური პარტია, კონკრეტულად ხიდაშელი, მე ზოგადად ამ პარტიაზე კი არ ვლაპარაკობ, საუბრობ ხიდაშელი, უსუფაშვილი, ბერძენიშვილები, აი ამ ოთხკაციან ჯგუფზე. ისინი უფრთხილდებოდნენ ყოველთვის იმას, რომ არ შეხებოდა არავინ სააკაშვილს, არ შეხებოდა არავინ ადეიშვილს, რომ ეს პოლიტიკურ შურისძიებად იქნებოდა თურმე აღქმული დასავლეთის მხრიდან. და აი თქვენი კოჰაბიტაციის შედეგი საბოლოო ჯამში, დათა ახალაია თავისუფალია, აღარც იძებნება ინტერპოლით, ადეიშვილი აღარ იძებნება ინტერპოლით. და ეს ჯგუფი ზუსტად, აი ეს დაჯგუფება, ასე ვთქვათ, პოლიტიკური, მუდმივად აფერხებდა პროკურატურის საქმიანობას. კბილაშვილის პერიოდშიც, სხვათაშორის, ბადაშვილის პერიოდშიც და ეხლაც, როგორც დავინახე და ტესტი იყო ჩემთვის ეს პროკურატურისთვის, რაც მოხდა, ეხლაც ხდება ამ საქმეების შეფერხება. და კიდევ ერთი ახსენეთ, ახალაია აღარ იძებნებაო ინტერპოლით, არც ადეიშვილი იძებნებაო, სწორედ დათა ახალაიას და ინტერპოლის თემა იქნება ჩვენი 7 საათიანი გამოშვების თემა. და აქვე მინდა თქვენ რომ კითხოთ, ანუ თქვენ რით იხსნით იმას, რომ მაგალითად დათა ახალაია აღარ იძებნება? გასაგებია, რომ ამბობთ, რომ აქ თავისი წვლილი შეიტანეს ამ კოაბიტაციი და ამით დაუშვათ რესპუბლიკელება, მაგრამ რეალურად ხელისუფლებამ რატო ვერ მოახერხა, რომ დაემტკიცებინა პროკურატურამ და გამოძიებამ? არ ვარგიან, ვერ მუშაობენ, თუ მიზან მიმართული? არ ვიტყვი ამას. მე ვიცნობ ძალიან ბევრ მაღალ კვალიფიციურ იურისტს, ძალიან ბევრ მაღალ კვალიფიციურ პროკურორს და გამომძიებელს, და მიუხედავად იმისა, რომ საქმე დახურეს საგარეჯოსთან მიმართებაში, მე არ მივცემ ჩემ თავს უფლებას, რომ გავაუთო და გადაუარო პროკურატურას. აი ეს მინდა, რომ ყველამ სწორად გაიგოს. ბევრი პროფესიონალი მუშაობს ამ სტრუქტურაში, გამოიძიეს კიდეც საქმეები და ვინ გითხრათ, რომ დათა ახალა
Nikolayas, ar daumtkits da is danashauli rat chadenili konda, vin tkva es bralitsari kho tsaqenebuli, magram კიდე ერთხელ მინდა გაუსვა ხაზი რესპუბლიკური პარტია, იგივე ალასანიას პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც მუდმივად იყვნენ ლობისტები ამ კოჰაბიტაციის და ეს შედეგია დღეს, რასაც ჩვენ ვიმკითხე ხლა. შედეგი არის ეს ყველაფერი ამ ლობიზმის. თავდაცვის მინისტრი ვის შეხვდა ლონდონში ვიზიტისას რამდენიმე დღის წინ? მედიამ გაავრცელა ხო ეს ინფორმაცია. შეხვდა სააკაშვილის უშუალო ლობისტებს. ეს არის შიკორსკი, პოლონეთის ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი, ეს არის კარლ ბიტი, ცნობილი, რომელიც 2013 წელს პირდაპირ ბიძინა ივანიშვილს ელაპარაკებოდა იმაზე, რომ უნდა დაამთავროთ სააკაშვილზე საქმეების აღძვრა, დევნა, უნდა დაასრულოთ ეს პოლიტიკური შურისძი. იმას ვამბობ, რომ პასუხისმგებლობა დღეს ქვეყანაში რა პროცესით მიდის იმაზე, ეკისრება რესპუბლიკურ პარტიას, რომელიც ლობისტი იყო აი ამ კოჰაბიტაციის და დღეს შედეგია ესა და სწორედ ამან დაარჩინა თინა ხიდაშელი სხვათა შორის ამ ვაჭრობამ და ამ სპეკულაციამ ივანიშვილთან და ზოგადად ხელისუფლებასთან, რომ მე ვარ საჭირო თურმე და ჩემს გარდა დასავლეთში საუბარი არავის შეუძლია. მე მინდა ერთი რამ თქვა, იცით, ჩვენ გვეჩქარება ხოლმე ადამიანებს და სულ სწრაფობა გვახასიათებს, თორე თინა ხიდაშელის კამი შერყეული როა და ცალფეხზე რო დგას, ეს საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის. საგარეჯოში დანაშაული ჩაიდინეს, საგარეჯოში ჯარი გამოიყენა თინა ხიდაშელმა და დღეს თუ არა ხვალ ეს მას აუცილებლად დაუმტკიცდება. სხვათა შორის მე არ გამოვრიცხავ, რომ იგივე გამომძიებლები გამოიძიებენ ამ საქმეს და სულ სხვა შედეგს დადებენ. აი ეს ძალიან მალე მოხდება. მადლობა ირმა, წარმატებას გისურვებ, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პატრიოტთა ალიანსის ლიდერი ირმა ინაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. დღეს მთელი გადაცემის განმავლობაში ისე მოხდა, რომ საუბრობდით პროკურატურასთან დაკავშირებით პროკურატურის გამოძიებით ებულ საქმეებზე. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ გამოძიება, რომელიც მიდის ფარული კადრების შანტაჟსა და მუხარასთან დაკავშირებით, ეხლა ჯერ მიდის და ჩვენ არ ვიცით, როგორ მიდის ეს გამოძიება, არ ვიცით არც ერთი დეტალი და სიახლე არის თუ არა რაიმე ამ გამოძიებაში. მე ვამბობ, რომ მე ვარ პროკურატურის და გამოძიების პარტნიორი, თუმცა იმეც ვიტოვებ, რომ ეს გამოძიება უსასრულოდ არ გაიწელება. ასეთი იყო ინგა გრიგოლიას ამბები. 4-ზე ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში 7 საათზე. დათა ახალაია და ინტერპოლი, რომელიც მას აღარ ეძებს. ეს იქნება ჩვენი მთავარი თემა 7-ზე.